ომერიკო, მიდი ერთხელ შკიტრი დაიჭირე და მეორეში ლიმონადი. აი, ეგრე კაია. აი, მე ძალიან კაი ქორწილია, მაგრამ რად გინდა ეს მუსიკოსები არიან უარგისები. რა ვიცი, მივედი მეთქი მუსიკა შევუკვეთავ თქო. ფულსაც ვაძლევდი. ვერ დავუკრავთ ქალბატონო. ინგა 3 ლარს აძლევდი და ვინ დაუკრავდა? რა ვიცი, 3 ლარად მცხეთამდე ჩამომიყვანა, აგერ გდანიდან ტაქსიმ და ამათ მუსიკა არ უნდა დაეკრათ. გამოიწერეთ არხი თუ გინდათ რომ გქონდეთ ბევრი ფუნი. რა 3 ლარად? 3 კი არა, 23 უნდა მიგეცა. აუ, ხო გითხარით, რომ ეს ტაქსისტი ჩვენ გვაგინებს მეთქი, რომ არ დამიჯერით. ინგა, წამოდი რა ვიცეკოთ, ისე მიყვარს. წამო, წამო. ვაიმე, არა ლალიკო, გაერთე მიდი შენ, უჩემოდ. ხო. ამ დახეთქილი ფუსლები და რა უნდა იცოკოს გამაგებინა. აუ, წამო, წამო რა ინგა ვიცეკოთ, კინტაურია ჩართული. მიდი. როგორ შევწყვი ჩემი სიკვდილი და გააღე მიდი კანები. ინგა, ასე ადრე რატომ მოხვედიათ, რა მოხდა? ჯანდაბა მოხდა. რა ვიცი, კინტაური ჩაირთო გოგო და იქ ატეხეს მერე გოგოებმა, აბა ინგა ჭიქა უნდა აიღო იეტაკიდანო და რა ვიცი მეც რო ავყევი გადავიხარე და ფხრიწო რო დაიძახა ამ შარვალმა გამომებტყნა ყველაფერი. მთლიანად ჩახეულია უყურე. აი მე ქორწილის ვიდეოში არ ჩამისვანე იქ კადრი. არ ჩასვავენ ნუ გეშენია, მით და გამოგივლი მერე. ანასტასია ვიცი ხო არ გადაგიღია. მაჩვენი მერე.